ძალიან მაგარი რაღაცები ხდება ქვეყანაში. აი მაგალითად მიხეილ სააკაშვილი გამოდის და ეკლესიას უჭერს მხარს. პატრიარქი ხედავთ როგორ არის განგრეულ კაიფში. მე არასდროს არ ყოფილვარ არც ერთი ნარკოტიკის ზემოქმედების ქვეშ. არ ვიცი რა ვთქვა. ბაზარი არ არის, მიშა. ჭამთ, ხალხი ვჭამთ მაგას. არაფერი არ გვაქვს ნანახი, თავიდან გაგიცანით. ზელენ, ზელენ მარიხუანა. აბა, კაი მოსაწევი გვაქვს იაფად. გაერთიანებულ ოპოზიციაში მოვედით ვაშაძის მეთაურობით არის, რომელმაც წევლები და პედოფილები ერთმანეთთან გაიგივა. რას იღებს ეს კაცი, მე არ ვიცი ნახტათ, იმიტომ რომ რაღაცა ახალი არის, უეჭო. ეს ლოგო ფიზერზე რო არ არის მოფიქრებული, კი ეთყობა რა, ეს ისრები რა არის. ძალა ერთო, აა ის, ოზა კრეატივ, ძალა ერთობაშია. ესენი რა ზიან მეტა. მე გქონდა კრაკადილზე, იმიტომ რომ უკან მიდიან. გამარჯობა. შტაბ-კვარტირაში. ეს არის? შტაბ-კვარტირაში. ბატონ გრიგოლთ. არშელი. ბატონ. შეკვეთა მაქვს მოტანილი. ახმელიაზე არის და მოსაწევი უნდა. ლეიბორისტებმა გააპროტესტეს. ესენი პლანს არ ეწევიან. ესენი უფრო ფსიქოტროპულები, გაბაპენტინი. თვითონ შალვა ლენცოფა, ხო იცით ლენცოფა? აი მაგას იღებს შალს. დააგინდეთ კიდე რა პროვოკაციაა და არაფერი პროვოკაცია რაღაც. გადააცით რამიშვილს. რამიშვილი რა შუაში? იმასთან როგორ მუშაობთ? არ წვენიათ ასეთ კაცთან მომუშაობთ? მე გამიტყდები. ანუ არა ქურდულია? არა ქურდული რა შუაში. თქვენ არ დაგონიათ რომ ტელევიზია? ძალიან ანერვიულებულები ხართ. აი მართლა გონიათ რომ ტელევიზია ხართ? ერთ ნაპას ხო არ დაარწყავთ? მართლა გონიათ რომ ტელევიზია ხართ? არა ვარ ტელევიზია. ოდა დაახვით რა. დაახვით აქედან. დაახვით. მოსაწევთან დაკავშირებით მაინც დაახვით რაღაც. თქვენ გააპროტესტეთ მოსაწევის ლეგალიზაციას. მაგაზე ვარ ნარკობარონ ივანიშვილთან. ადით ეგ კითხვა რომია ივანიშვილი. ნარკობარონი? ნარკობარონია. ესკობარი ვაშაძე მთქოდა თქვენ სხვა რამე. ნარკობარონია. მიდი. ნარკობარონ. პლანტაცია. აი ეგო. რამიშვილის სახე არის ის უნიტაზი, რომელიც დაგიდგით ოფისის წინ. კარგად იყო. ეგ სად იყიდეთ ეგ უნი? კარგად იყო. თქვენ ახალი იყო თუ მოხსენთ საიდან? ე, დახვით. ნაპასი არ გინდათ ერთი დაარტყით, დავშიდდნენ. დაახვიეთ თუ იდინახვიეთო. ვერ გავიგე კარგად. ეს რომელი იყო? გუგავა? ეუნე ფსიქოტროპულებზე არიან. შეიძლება ამ რაღაც შალვა ამერიკაში როა ლენცოფა დაუტოვა ცოტა რომ აქო მიხედეო. მოულოდნელად, როდესაც კანაფით დიდი ფულის კეთების შანსი გაჩნდა, ხელისუფლების სხვადასხვა შტო შესაშური ტემპით და ორგანიზებით დაირაზმა ახალ რეგულაციებზე სამუშაო. აბა მარიხუანა, აბა კაი მარიხუანა. აღდი ქართული საექსპორტო. აბა საღამოს ბაზარი იაფად. ორი სყიდვის შემთხვევაში გვაქვს აქცია, მესამე ტრუხა უფასო. არი ერთ ჯიგარო მაგას. ყიდით. მე ნეირე მაინტერესებს. აი ეგეთი. დაგასინჯოთ. და არის რა. მარიხუანა. მარიხუანა. რაღაც ერთი პაჩკა. ოპტომ გინდათ? არა, ერთი პაჩკა მინდა. ერთი პაჩკა ეს. თვით რომ მიუტანო. და არის მარიხუანა. კი. სვანურია ესენა ეს 50 სვანური 70 ეგ რა ეს გურული შოკოლადი არ არის? შოკოლადი არა, ეგეთებს არ პედი. შოკოლადი საიდან არის? მარიხონას ყიდია ბიჭო. აი გე სენა კიო სვანურიო გალაო რამესი ფრანგულიო ჩოპორტიო ჩემი ეს ზუსიო. ასა кайფო რაღაც არის ჩემი. ბომბა ეს რა არის? ბომბა მისო მიწალიქსები? მიწალიქსები ხო რაღერს? ბომბა 100 ლარი. რაღერს? 100 და 100 ლარი. დაგიკლებ, დაგიკლებ თუ ნაღდი მყიდველი ხ. Mama I'm a criminal. Mama I'm a criminal. Mama I'm a criminal. მოგძალეთ ხეხა დაცხარამ შემოდი და აგვიწერეთ რატო გამოგვიდათ. გამიზეთ. გავიარე ჩემო რა თვაკეთებით? ის და სკამზე ედო ეს. ბალერი თავის იმით და ბალაკ მე არ ვიცნობ აპირონებას. мама мама криминал голыми руками и не в руках ака
Тебя это не коснулось, так это пока.